Ara, ra, ai maiz da maiz ese onda gagello, razvio. Maiz da maiz ese, ara nervobi ro momishalo. Nervel magishalo, ara ekha magle, ekha so magazo fikrobshe ro rogor momishalo nervel. Mirdion chepdan amechkhile gza. Shen twina, ara qolpis isi akefro nervobi momishalo, qolveltvis. Shelo, ver gaige, ra gitkhari azo. Shen itsqelineba ro midodes gaqqinebdi pirdapira, ratmira, shemouliti gzebi eti. Khoda shemouliti gzebit iare tualetchi, gaige, etunatsnobia shen tsese gmtsneve saertsa. Ver gaige, u ra gitkhari, me amchirdeba metki shemouliti gzebi. რა იგი? დაბრუნდები, სხვა გასავლელი მოძებნე. დაგეგებია? უნახოთ როგორ ხასიათობ იქნება. კაი, აბა, პატა. დაგერჯობათ ბატონო კაცი. როგორ ახარ ანდი? თანაჯობრდანდები. მადლობ, მადლობ თანაგუშას. ერთ ხონა მაქვს თქვენთან. ია. შენ ამ საღამოს სახლში იქნები? მე არ ვიქნები სახში ბატონო კახი, მაგრამ ბიჭები იქნებიან სახში. გნებავთ რა მე? მაგრამ კარგი იქნებოდა შენს ყოფილიყავ, მაგრამ ესენც კარგი ბიჭები არიან. ვინ არიან კარგი ბიჭები? ესენი არიან კარგი ბიჭები? საშინელი უზრდელები, თავხედები არიან. ქალთან მოპყრობა მაგათმა არ იციან და არაფერი. არ უნდა გაუშინაროთ, რა დაგაჯდებიან თავზე. ვა, მაშინ მე წავედი. ბატონო კახი, რა ლაპარაკობ? მე ხომ უბრალოდ ვიხუმრე. არაჩვეულებრივი ბიჭები არიან. რაც ვიხუმრეთ ან გაბრაზებული ვართ ან რაღაც. გნებავთ რამე? რა შეიძლება იცით ჩემო ანი? ჩემთან ჩამოდის ჩემი ნათესავი შვილი, თათიაქვია სახელად. 10 წელიწადი ცხოვრობს მოსკოვში და როგორც ისი კარგი ხალი არ ყოფილა თბილისში. და მე ხა ისეთი სერიოზული საქმე მაქვს, არ შემიძლია დავწერ სახელი. და თუ შეიძლება ისდრო, რომ ამოვიდა თქვენთან და ცოტა ხანი დამელოდოს, მე ვიდრე გავათავებდი ჩემს სახელს. რა თქმა უნდა, არანაირი პრობლემა არ არის. ხო? მე მაშინ წელს დაუტოვებ რა მოიგონო თქვენთან. და მე მე ცოტა ხანში დაგერეგა. დიახ, პრობლემა არ არის. და დიდი მადლობა, შენ ანუ უკაც რა უწევ შეგატო რა. დასაბარეკო. აი. კარგი. ახამდე. აუ, შენ მე მგონი მართლა დებილი ხარ, იცი ზვიო? რაგინეო, რატო არ დებილია? აბა რა იყო, კიდე დამეჯახე, ვერ გავიგე. მე რაღაც სიარულს ნიშნი, ვერ გავიგე. არ ნიშნი სიარულს. აბა რას ნიშნი, რას? ნერვების მოშლას ნიშნი. და ჩემთან შეხებას, ყობებს. საერთოდ გაიგე და არ მომეკარა, და არ ვიცი რას ვიზა. რეს ისა და. აი არ ვიცი რას. მართლა არ ვიცი რას. დაჩუნდია. შენ და მეგონი შარზე ხარ, გოგო, რაგინა, ვერ გავიგე. წეღა მითხარ სხვაგზითი არეო, წამოვედი სხვაგზითა და მაინც იქ დავხვდიდა ახლა. შენ გინდა მე მგონი რაღაცა და ვერ ვახდები. აი მინდა, მინდა და ვერ ხვდები. მოეშვირა მაგ სისულელეებს, მომისმინე ახლა. კახი იყო მოსული და ჩემ ნათესავშვილი უნდა დარჩეს თქვენთან. ვა, რამდენი დღით? დღითა, კვირითა. სანამ კახი დაბრუნდება სამსახურიდან, რამდენი დღით? ვა, რა პრობლემა? ვინა? თათია ქვია, 10 წელი არ ყოფილა საქართველოში. ვა, რა კარგი, ესე იგი მოვატყუებს ყველაფერს. მოატყუებ, არა ის კიდე, ნორმალურად მოვიყალი, პატივის თემით, ხო ვაკაცო? უბრალოდ აიღო და ვიხუმრე, რა იყო ამ მომენტში? ვიხუმრე, ხო. შენ და გამოსპინძოთ ან წესიერად ნორმალურად, რომ უხერხულია კახისთან. იმ გიშსახიებს აუხსენე, რომ კერო ებრევე არ დაუწოს, კარგი? შანსაც კიდე რაც უფრო მეტ რამეს აუგზავ, მე მგონი უკეთესი იქნება. წავედი მე კონცერტი მაგდა, იცოდე ნორმალურად მოვიდე. რა იყო რა იყო, რა ქაჯები კი არა ვარ, ვიუხერ. ხა, მაგითა გიშ. დიდი ეგლა გაგერა და რა იცი რა თქვენი. არ იცი ყურა ეგლა. რაი რა ხდება? ხო არაფერი არ უნახდება და. შენ ვინა? რა მე ვინა ვარ ეს სულელ ხوارა კაი? ვე. აა ზვიო შენა რა გიგი? ამერ. სულელ. ეე. ესე გეთე. ვრას უნდა ვაკეთებ რა თქვა აფერს. აჰა, როგორც ყოველთვის მგდახარობ და მასაკეთებ რა ქვია, უსაქმულო. შენ ხომ მოსავალი გაქვს დასაბინავებელი ახლა. ეგ უკვე დემაგოგიაა ჩემო. მე ვიცი. გინდა შენს ცხოვრებას უცებ უძბაშად შეუმატო აზრი. რა რა აზრი უნდა შე? დაგასაკ. აი, თავი ახლა მაღაზიაში ჩასვლა არ მინდა გასთავანე. ზვიოდი. რაღაც გარკვეულ თანხაროში მოგთავაზო, ჩახვალ? ო, ეგა უკვე საქმეა ლაპარაკია ძმო. ვა, მიდი მითხარი რა შესაქმე. კარგი, მისმინე. ვდებ 10 ლარს. 10 ლარი გაიარე. 5 ლარისა მინდა. ხო. და 5 ლარი. და რა ჩიჩემი? ჩიჩემი. დავე ბარკანოს გასვლა მოიტა, ხო. ვი მართლა ისა ვიდო. ერთი გოგო უნდა მოვიდეს აქა, ვესანამ გასული ვიქნები, შეიძლება მაგდროს მოვიდეს. წესიერად მოიქეცი უმოს რა. ვინ გოგო კაც?
ვინ როგორ ამიშელობა არ გიჯურე, წავედი ახლა მე, მალე წავალ, მალე მოვარ. აი, მეგეც მართალია. რა ღრიანცელია, ბიჭო? ვა, ბარეტმესტერ, მოკოდი. რა ღრიანცელი? საქმეს მოიც აკეთებ. საქმე კეთდება ჩემოშონდო, კეთდება 105-იანზე. კი, კი, საქმე კეთდება. მაინც რა საქმე კეთდება? რა მაინც, აი მაგალითად ახლა აი ამ მოცემულ მომენტში ზვიო გაემგზავრა მაღაზიაში, ვინაიდან და რადგან ალექსანდრე მალხაზიშვილს უყიდოს საქმეები. და მაგას ეძახი ჩვენ საქმეს, მაო? ვინ გამოდიხარ იცი შენ ახლა? მინა, ეგოისტი გამოდიხარ, მო? იმიტომ რომ შენთვის რომ დააბარე, შენთვის რატო არ იბიქ? ამ მეორე ვარიანტი ცივი გამოდიხარ? ჟმოტი, იმიტომ რომ ფული დაგენანა და არ გაატარე, რომ შენთვისო წამოეტან. აი ეგ ახარ შენ. ამიტომ ძმაო, დაისაჯე ხა და რა? რა? ია! მაღაზიაში ჩავიდე? როგორ მიხვდი? აჰ, ბრავო, ბრავო, შენო ძალიან კაი გამოსვლა იყო, მაგრამ მაღაზიაში მე არ ჩავალ. ჩახვა ვალეკო, ჩახვა. თანამოიდან კაი სულგუნს, კაი კიტრს, კაი პამიდორს, კაი ლავაშკურს და ერთი მეორე. კარგი. მოდი, პირდაპირ დაგისვამ ასეთ კითხვას. წინააღმდეგობის გაწევას აზრი აქვს თუ არა? ნა, მომწონ შენი პირდაპირობა და პირდაპირობით გიპასუხე. არანაირი. კარგი. მომეცი ფული. და მოწყერია ბიჭი, ახლა გაფრინდება მაღაზია. კიდრი ბამიდორი? სულგური? და ლავაში პური? ნამ დამ დამ და ა, ისა გოგო უნდა მოვიდეს. ღია! შემოდი ღია! ღია მეთქი, შემოდი, ღია. აუ, დებილია რა, ღია, შემოდი რა. აი, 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 ზაზა. ხო გითხარი, ღია მეთქი, შემოდი მეთქი. რა ვიცი, მე უხერხულა. ვინ ახაშ? მე თათია ვარ, საღამონდი აკუნა დარჩი. საღამონდი აკუნა დარჩი? რატო უნდა დარჩი ვიღა? წერილში ასე ეწერა. წერილში ეწერა? ა, წერილში ეწერა, რომ შენ ჩვენ თანადარჩი საღამონდე. კარგია და აი აქ ჩვენთან საიდან გაჩდი აი აქ? როგორ? ა, მოსკოვიდან. ჩამოფრინდი? გამოგაგზავნა ალბათ სტალინმა, საიდუმლო დავალებით, ხო? რა? აი ესა, დაწმარდი, დამშვიდდი. ალბათ გასაგებია სტალინის დიპლომატი ჩვენ. აი ეს არის კი არა და აი ეს არის ჩვენი სახლი. აი შეხედე? აი ბოლომდე კიდევს რო ჩაყვა. იქაც ჩვენი სახლია. მე გარეთ რო გახვალი ისიც ჩვენი სახლია და იქ ბოლოში რო გახვალი იქ იყავით. ორი შეიძლება მე მოვიდნენ ეკიპები და ისო სტალინთან წავიყვანო. ხო არ გინდა? ჩვენ სახლში იყავ. კარგი? კარგად. უძო აბრუბო. Barabas, Barabas. Hey. Saçmeli. Vigide. Vigide, oğan tonkuzes dautobe barshi. Rato. Dagvizadebs da dagvizakhebs mere. Aba ani ise ets arari da. Aha. Saçmeli aris. Карабас, барабас. Э. Сачмели? А. Видите, я сраи, барауевита. Мерасан. Э, там круто да утоле барши, да гвимзатес, да мере ягла, ба. Ани майнц арайда. Да бичо, хо, матла, шонзо. Вин ме хвар мосула э. Ки? Вин. Тквен ме хвади. Ара бичо, вин ме гого хмар мосула. Э. Ра, бичо, ар да убари, ру гадиот. ო მე რა დამავიწყდა? რა მე რა ბიჭო, სულელი ხო არა, აი ეს რა მოტროკია, გაუხეთ ხანდაგურცა იმ გოგოსა. ვინ გოგოს ბიჭო? რა მე გოგოსა ბიჭო, კახის ნათესავი შვილი უნდა ამოსული ყო აქა,
საღამომდე აქ უნდა დარჩენილიყო, მოსკოვიდან უნდა ჩამოსულიყო გოგოი და მაგას ველოდებით რა, მოვა ალბათ. დედილი ხარ რა თქმა უნდა. ვაიმე. ვაი, ხო ისა. მაწონის დაბარება დამოვიწყო. მაწონი დამავიწყა რომ მეთქვა დილდა მინდა მაწონი და ჩავა მომიტანა. შენ თვითონ ჩახვა? მოიცა კაცო გამოვიდა. ვო, რა ჭიშდა? ასეთი ადამიანური შონზო დიდი ხანი არ მინახავს. ერე უკას ვერ ვეკა. ალო. ისმენთ? ალეკო ვარ? გვემძანდები? ახლა ვარ ალეკო კახი. აჰა, ბატონო კახი, გამარჯობათ. როგორ ვძანდებით? როგორ? მაგოს, კარგად, კარგად. ისა, შენც მითხარი ალეკო, სათია მომიდა? სათია? არა, ჯერ არ მოსულა. ვა. უნდა მოსულო ყველა ხარში. ისა, ყველა გამა მეაქცია და ალეკო, მე მალე მოვა. კარგით, კარგით ბატონო კახი, ნახვამდის. ნახვამდის. დაწუნდი რა მოყვა ვიჟი მეგონა და იმიტომ გაგაგდეკ აი რა დაწუნდი გამიშვი ვიშვარე გამიშვი აი ხო რა მოგივიდა გაჩერ თორე ქცერები ხო ვიშვარე მანიაკები კლავე გამიშვი ეს ის არის და მე კიდე თქვენ გაბუჭებულ საქმეს ვაწორებ რა გაბუჭებულ საქმეს ხო რა არ უნდა მითხრათ გოგორო უნდა მოვიდეს სტუმრად რა ვერ გავიგე არ უნდა გამაფილოტინას და ვეც ვეც თათია ხარ შენ იახტია მე და შოზოსთან რა დამჭიდაო არ ჭიდაო მე ჯერ საქმიდან გამოგდო და ახლა ძალიან მამადრეს მიჟველეთ მაგ გამიშვი მე და ხარია ე რო დაუშვა მე გარბი ზმაო და რო დაიკარგოს კახის რა პასუხი მომთ რა გავარო არაო არ გავბივარო არ გავ არ გავბივარო არ გაიქცევი ესე იგი როდი დავსვათ მაშინები რა გამი გამი არ დახვა არა ხوار დახვა მოდი ეგ ნუ რეშენია მანიაკები არა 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 მანიაკები არა ა ბიჯო რა უკო რა გეჩერდი ეს რა უშვათ ეხლა ბიჯო გავა სადმე დაიტარდება და დაფხოთ და აა მაინც როგორ წივ რა უკოთ ა თავში რომ ჩავარტყა და კახის მოწმე გავთიშო რას ამბო ბიჯო თავში რომ ჩავარტყა ზენმეტი არ მოგივიდეს და მე კახი დაფხუშავ სამივეს ხო იცი არა ა ბიჯო აბა რა რა დინა აი ეს Well, yes. Huh? Gaprinet khalkhno? Tu? Megindat gamaprinot. Khalkhno. Gindat rom. Dakchavo tsuqela? Oi. Oi me. Dagagatates! Ha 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 ისკაცრო აუშავ რა აუშავ და აუ დავედით რა აუ ახურას